What's wrong with me? I'm itching like a man on a მაშასე ჯულფასო რადიო მშენებლობა დღეს საქართველოს მთელს ტერიტორიაზე არაჩვეულებრივი ამინდია და წვიმა არც ადან არის მოსალოდნელი. მზიანი დღე არის, მშვენიერი შემოდგომის დილა. ასეთი დღეა შენარჩუნებული მთელ საქართველოში. გადაცემა არტერია ტრადიციულად ერთი კვირით, შემდეგ შაბათამდე გემშვიდობათ, გადაცემას უძღვებოდით მე და პოლიტიკაზე და ქეთევან ბერძენიშვილი კარგად ზარდებოდეთ. გამარჯობათ, მე ვარ დათო ლიკლიკაძე, ჟურნალისტი. რამდენიმე თვის წინ ვიმყოფებოდი ამერიკის შეერთებულ შტატებში გათვლითი სასწავლო პროგრამით. იქ მოვხვდი ჩემ 17 კოლეგასთან ერთად. მივიღე ძალიან დიდი გამოცდილება, გამოცდილება, რომელსაც მე ყოველდღიურად ჩემ სამსახურში რადიო ძოქალაქში ვიყენებ. Found my thrill. იყო ინტერნეტში გამოცხადებული აპლიკაცია, რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის დაფინანსებით ICFJ, ანუ ჟურნალისტიკის საერთაშორისო ცენტრი, აცხადებდა კონკურსს ქართული ჟურნალისტებისათვის, რათა ამერიკის შეერთებულ შტატებში მათ მიიღოთ მონაწილეობა გასვლით პროგრამაში. და უცებ შევავსე აპლიკაცია გავაგზავნეს CV. ეს ხო მეორე მცდელობა ჩემგან ამ ტიპის პროგრამაში მონაწილეობის. ეს არის ღია კონკურსი, სადაც მონაწილეობის მიღება შეუძლია ყველა ქართულ ჟურნალისტს, რეგიონალური და ცენტრალური თბილისის ტელევიზიებიდან და რადიოებიდან. ეს ყველაფერი ხდებოდა 2011 წლის ოქტომბერში და რამდენიმე თვის შემდეგ უკვე დამიკავშირდნენ და მითხრეს, რომ მოხდი ეგრეთ წოდებულ შორტლისტში და უნდა მისულიყავი გასაუბრებაზე. ძალიან ბედნიერი ვიყავი. Ну, არ ვიცი რა რეაქცია მქონდა, რეაქცია არ მქონდა. ა მეორე ჯერზე გამიმართლა ნამდვილად. ბევრი შემოსული განაცხადიდან ჯერ ვაშინგტონში ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია ჟურნალისტთა საერთაშორისო ცენტრი არჩევს ნახევარ ფინალისტებს და შემდგომ უკვე გასაუბრებას გადიან ეს ნახევარ ფინალისტები ამერიკის საელჩოში. ამ ტრენინგის მანძილზე ჟურნალისტები ისმენენ სხვადასხვა თემატიკაზე სემინარებს. სემინარები იყო საკმაოდ დატვირთული, საკმაოდ ინტენსიური, საკმაოდ კარგი ადამიანები, პროფესიონალი ჟურნალისტები კითხულობდნენ ამ ყველაფერს. განსაკუთრებით მინდა გამოვყო შეხვედრა და ვამაყობებით, რომ მე ტრენინგი ჩამიტარა ისეთ ჟურნალისტებმა, როგორც არის დებელა ნელსონი. ეს იყო ქალბატონი, რომელმაც პულიცერის პრემია მოიპოვა. ჟურნალისტი, რომელმაც დაწერა წიგნი ამერიკა-ვიეტნამის ომზე, ჩემს ოქს უკან ომია. ამერიკის მოქალაქე ჩავიდა ვიეტნამში და მოახერხა შეძლო ვიეტნამელების ჩაწერა, რომის ოჯახის წევრებიც, რომელთა ახლობლებიც დაიღუპნენ ამ ომში. ჟურნალისტები ეს მონაწილეები მიყავს ასევე სხვადასხვა ორგანიზაციაში, მედია ორგანიზაციაში. მათ შორის ვიყავით CNN-ის ოფისში ნიუ-იორკში, ვიყავით Bloomberg-ის ცენტრალურ ოფისში, რომელიც სრულიად ფანტასტიკური ოფისია. Bloomberg-ის ტელევიზია იყო სრული შოკი, აბსოლუტურად. ეს იყო რაღაცა კოსმოსი. თუ ისე ტელევიზიაში არ მიმუშავია, თვითონ ტელევიზიით მაინც მინახავს ტელევიზიები. ეს იყო რაღაც საოცრება, არც მინახავს ესეთი ნიუსრუმი. შთამბეჭდ დავიყო მერილენდის უნივერსიტეტში ჩვენი სტუმრობა და მომინდა რომ დავჩენილიყავი და გამეგზელებინა იქ სწავლა. ცოტა არ იყოს შემშულდა რომ იქ არ გავატარე ჩემი სტუდენტური წლები. ყველა დამსწრეს ჰქონდა თავის საკუთარი კომპიუტერი, რომელთანაც წვდომა ჰქონდა გამომსვლელსაც, ლექტორსაც. და ჩვენ პრაქტიკულად ერთად მუშაობდით, თქვათ, რაღაცა ისტორიის, მულტიმედია ისტორიის შექმნაზე. და ძალიან ბედნიერი თუნდაც ვიყავი, აღარაფერს ვამბობ, იქ სოციალურ მედიაზე ჩვენ ძალიან სერიოზული ტრენერები, კოლეგები, რომლებიც ძალიან ბევრ რამე გვასწავლეთ. უამრავი ახალი ვებგვერდი გავიგე, რომელიც შეიძლება გამოიყენოს თანამედროვე ჟურნალისტიკაში. თქვათ, ერთ Storyfy-ში შემიძლია დავასახელო ეს, რაც შეუძლია თქვათ, სმენამათ მოყურებელმაც მოსინჯოს და ნახოს ინტერნეტში. კიუნის უნივერსიტეტში საინტერესო ლექციები მოვისმინე და სწორედ იქ მოგვეცა შესაძლებლობა გავუკეთებინა რეპორტაჟები და შევხედროდეთ ჩვენს თანამემამულეებს, ანუ ემიგრანტებს, რომელთა შესახებაც ჩვენ აქედან ხშირად ბევრს საუბრობთ. ჩვენ
15 შერჩეული ჟურნალისტიდან 5-მა ჟურნალისტმა განაგრძო პრაქტიკა ამერიკის სხვადასხვა მაუწყებლობაში. მე გავემგზავრე არიზონას შტატში, სადაც ABC-ს ადგილობრივ ოფისში მქონდა შესაძლებლობა ამ სტაჟირების გავლის. ვიმყოფებოდი Fox-ისა და ABC-ს გაერთიანებულ ნიუზრუმში. დილა იწყებოდა მათთან ერთად და მთავრდებოდა მათთან ერთად. როდესაც მუშაობ ახალ ამბებზე, მუდმივად გჭირდება მიიღო ინფორმაცია ახალი სატელევიზიო ტენდენციების შესახებ. მე ვიყავი ზუსტად იმ ცხელ წერტილში, იმ ადგილზე, სადაც იმ მომენტში იმყოფებოდა ABC ჟურნალისტი და მე ვფიქრი, რომ ეს მართლა ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი იყო ჩემს კარიერაში. როდესაც უშუალოდ უყურებ ამ ყოველფერს ნიუზრუმში და ხედავ ეს ყოველფერ როგორ კეთდება, უფრო მარტივია, რომ შენ კიდე უფრო მეტი ცოდნა შეიძინო. ვიყავით Fox News-ის ფილიალში, გამიშვეს გასაშუქებლად ადგილობრივი საკრებულოს ხდომისა. კართან იდგა ეს საცოდავად ატოზული გოგონა, ახალგაზრდა გოგონა, რომელსაც ეჭირა ხელში თოთო ბავშვი, შლოპანცები ეცვა. და იდგა საწყლად რაღაცნაირად მომეჩვენა, ნუ მე ხარ როგორც ქართულ მოჟმოსო გადაწყვიტე, რომ არიქა რაღაც აღმოაჩინე, გაჭირებული ნახე და დავეტაკე ეგრევე. ხალბატონო რა გიჭირთ? გოგონა მე შემომხედა და არაფერი არ მიჭირსო და მაჩვენა მეორე ხელში მოც ვერ დავინა, ერთ ხელში ბავშვი ჭირ, მეორე ხელში დაახლოებით ადგვერდიანი რაღაცა პროგრამა. ჩემთვის საინტერესო საკითხის განხილვას ველოდებიო, ეხა ეს რაღაც სოციალურ თემატიკაზე არისო და სიტყვით უნდა გამოვიდეო და იმიტომ ვარ მოსულიო და შიგნითო ბავშვი ხმაურობდა და არ მინდა რომ ხელი შეუშალო და ეხა ველიო რომ ჩემი ჯერი რომ მოვა აუცილებლად გამოვიდა ჩემ პოზიციას დავაფიქსირებ. ეს იყო ჩემთვის რაღაც ძალიან კარგი და ძალიან ახალი და მნიშვნელოვანი. ერთი ის რომ თქვათ ამ ადამიანმა მოინდომა რომ იქ მისულიყო, მაგრამ მეორე ხა ის ხო არ მივიდოდა როგორც ჩანს მის აზრს, ყველანაირად ითვალისწინებენი ადგილზე ესეთი ადამიანების აზრს. მე შეგინდ რომ შევიდი საერთოდ საოცარი სანახაობა იყო ბებიები, შვილიშვილები, დიდები, პატარები, დედაბუდი არა თუ ორაწილიობდნენ თავისი ქალაქის რაღაცა საკითხების განხილვაში, ბიუჯეტის დამტკიცებაში და რა ვიცი ასე შემდეგ. ქალაქში, რომელშიც ABC-ს მთავარი ოფისია, არიზონა შტატის მთავარი ოფისია, განთავსებული გაჩნდა ხანძარი. იწოდა რაღაც საცავი, სასაწყობო ცენტრი. განსაკუთრებულ შემთხვევაში იყენებენ ტელევიზიები WordPress, მათ აქვთეს ფუფუნება და აქვთ საკუთარი WordPress-ები. მაშინვე დაუკავშირდნენ აეროპორტში მდგარ WordPress-ს და WordPress-იდან გავრცელდა პირველი კადრები. და აი ნონსტოპის რეჟიმში მუშაობდნენ საბოლოო ჯამში და ეს იყო ჩემთვის პირველი შეხება მათი მუშაობის პრინციპთან მთელი ტელევიზია, გენერალური დირექტორის ჩათვლით. ჩვეულებრივი პროდიუსერი დამთავრებული ჟურნალისტებით და ჩვეულებრივი არა იმ ადამიანებით, რომლებსაც უშუალოდ ევალებათ საინფორმაციო კეთება, ჩართული იყო ამ პროცესში, რომ მიიღო ეს ინფორმაცია. მე მახსოვს ერთხელ ოფის მენეჯერი შემოვიდა და ეუბნებოდა, რომ ეხლა დამირეკა ჩემო მეზობელმა და ტელეფონი მომაწოდა იმ ადამიანის, რომელსაც აქვს განთავსებული იქ თავისი ბიზნესი. ან ყველა ჩართული იყო ამ პროცესში და მაქსიმალურად ცდილობდნენ ერთმანეთს დახმარებოდნენ. და ერთ-ერთ ჩვენს კოლეგას დავესესხები, რომელმაც ესე მითხრა, რომ როკენროლის რეჟიმში მუშაობენ ისინი რეალურად. აბუს ეძახიან ხარიშხალი. ტურის ხარიშხალი რაც მათთვის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამბავი, იმიტომ რომ უდაბნოა იქ და ამას ძალიან დიდი ყურადღება გაშუქებენ და ერთ-ერთი კახეთის შემდეგ უკვე ქუთაისი ახლა ჩვენ ქვეყნის მეორე დედაქალაქში ვიმყოფებით, სადაც ამერიკაში გაცვლითი პროგრამით ყოფი ჟურნალისტები იქ მიღებულ შთაბეჭდილებებსა და გამოცდილებებს სწორედ ადგილობრივ მედიას უზიარებს. ახლა სოფო სწორედ ადგილობრივ ჟურნალისტებს უღობს თუ როგორ კეთდება ახალი ამბები ამერიკის შეერთებულ შტატებში. სპეციალურად დააყენეს წამყვანი, რომელსაც აი 5 წუთში ერთხელ თუ 20 წუთში ერთხელ ხავდნენ Facebook-ზე, მათ გვერდზე დაპოსტენ ფოტოებს აჩვენებს. ჩვენ ერთხელ მოგვივიდა ყველას მეილები ამერიკის საელჩოსგან, რომ პროგრამაში მონაწილეებისთვის, ვინც ასეთ პროგრამაში მონაწილეობს, ჩვენ გვაქვს გრანტი. ყველაზე მთავარი, რაც მე მომცა ამ პროექტმა, იყო ის, რომ მე და ჩემმა კოლეგებმა გადავწყვიტეთ, რომ ის გამოცდილება, რაც ჩვენ მივიღეთ შეერთებულ შტატებში, ამ პროექტის და ამ სემინარის ფარგლებში, გაგვეზიარებინა ჩვენ
ჩვენი კოლეგებისთვის, ოღონდ უკვე რეგიონებში. ჩვენც ვთქვათ, ჩავალთ რეგიონებში კოლეგებს გავიცნობთ, მათაც მოუყვებით იმ შესახებ, რაც ამერიკაში ნახეთ და გავიგეთ და ამაზე კარგი რა უნდა იყოს. სწორედ ამიტომ დავწერეთ ჩვენ პროექტი, რომელიც დაგვიფინანსა შეერთებულმა შტატებმა და რომ არა მათი მხარდაჭერა, ნამდვილად ჩვენ ამ გამოცდილებას ვერ გაუზიარებდით. აჰა, სამი პინოკიო. როგორც გაზეთის თანამშრომლისთვის იყო ახალი ეს ფაქტების გადამოწმება, იმიტომ რომ თვითონ იდეა არის ახალი. ანუ ვიღე პოლიტიკოსის გამონათქვამს და ეუბნები ხალხს, ამიტომ ამან მოიწვია. შემდეგ მის ტყუილს აფასებს. თან არის ახალისოდა, თან ძალიან საქმიანი, ხო, უტერს პინოკიოებს და ასე შემდეგ. არერიდებიან არავის არანაირ თანამდებობის პირს და თითოეულ მათ დაპირებას თუ მიცემულ სიტყვას ამოწმებენ და მე უკვე სააშკარაოზე გამოაქვს რამდენად რეალურია მათი ეს დაპირება. ჩემ თუ შეიძლება ითქვას მარტო ამისთვის თუნდაც ღირდა დასვლა ამერიკაში ამ სემინარზე დასწრება, რომ ეს ერთი იდეა პირდაპირ გადმოვიტანო და გადმოვნერგო. ჩვენს რადიოს აქვს თავისი ვებგვერდი, სადაც არისო მულტიმედიის ბლოგი აქტიური. აი ვიზიტიში, სიანაში ვიზიტის შემდეგ ჩავთვალე საჭიროდ, რომ უფრო აქტიური ყოფილიყო ეს ბლოკი და მთავარ გვერდზე გამოვიტანეთ მულტიმედიის, ანუ ვიდეო ბლოკები და დავიწყეთ ვიდეო რეპორტაჟების გაკეთება. საქართველოს გაუმარ! პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების ზუგდიდის აქციაზე მოსახლეობა ნელ-ნელა იკრიბება ქალაქის ცენტრალურ მოედანზე, სადაც სცენაა დამონტაჟებული ადგილობრივ მოქალაქეებს, სამეგრელოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან. აი სწორედ ეს არის ის ბლოკი, რომელიც CNN-ში ვიზიტის შემდეგ გადაწყვეტა, რომ გამეაქტიურებინა და მთავარ გვერდზე გამომეტანა. საინტერესო იქნება ვიდეო რეპორტაჟები, რომლის მომზადებასაც ვაპირებთ ჩვენ და დავდოთ მთავარ გვერდზე, კვირაში დაახლოებით 2-ჯერ ან 3-ჯერ დაიდება. რამდენიმე ქვეყანაში ვარ, უკვე ნამყოფი და ვცდილობ ჩემი ბლოგისთვის წერო იქ არსებული სამხედრო სიტუაციის შესახებ სტატიები და ამ წუთებში ვამზადებ სწორედ ამერიკაზე, ვამზადებ იმაზე, თუ როგორი ხსენებენ ამერიკელები საკუთარ გმირებს, თუ როგორი პატივისცემით ეპყრობიან საკუთარ ვეტერანებს. კონტექსტი ძალიან საინტერესო სტუმარი ჩვენ ვაშინგტონში, ეს იყო ერთ-ერთი წამყვანი ტელეკომპანიის ჟურნალისტი, რომელიც იყო იმ ტელეკომპანიაში პროდიუსერი, თუმცა აკეთებდა რეპორტაჟს, იყო რეპორტიორიც, იყო ოპერატორიც, მემონტაჟეც, მასალაზე მარტო დადიოდა და ამის შემდეგ უკვე ტელევიზიას მზა პროდუქციას აწუდიდა. თუ მაგალითად დღეს ჩვენთან ახალი ამბები სამსახურის ცენტრალურ სააპარატოში გამოშვების ეთერში გაშვებას უზრუნველყოფს დაახლოებით 15 ადამიანი, ამერიკაში იქ ამას 3 ადამიანი აკეთებს. ეს ჩვენთვის მართლა სიახლე იყო და მე უკვე აქ ჩემს ნიუსრუმში ვცდილობ დავამკვიდრო, მაგალითად მე უკვე დავიწყე მონტაჟი. ვიცოდი, ახლა უკვე აქტიურად ვზივარ სამონტაჟაში, ჩემს მასალას ვცდილობ რომ მე დავამონტაჟო. ჟურნალისტი თავად ამონტაჟებს, თავად არის ის შემთხვევაში ძღოლი იმისთვის, რომ წავიდეს გადაღებაზე და შესაბამისად უფრო მეტი პასუხისმგებლობა აქვს მას აღებული. და უკვე ვფიქრობ, ვისწავლო გადაღებაც, კამერასთან ურთიერთობა. ალბათ დროთა განმავლობაში ჩვენს გადავალთ ამ სისტემაზე, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენს მიერ მომზადებული ახალი ამბები კიდევ უფრო მრავალფეროვანი გავხადოთ. ძალიან საინტერესო იყო თემა საგამოძიებო ჟურნალისტიკის შესახებ. ჩემთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, რის გამოც მე იქ წავედი. აი ამ თემაზე ლექციას გვიკითხავდა სწორედ ის ადამიანი, რომელსაც ძალიან ბევრი ჟურნალისტული გამოძიება აქვს ჩატარებული. სწორედ ამ მხრივ მიღებული გამოცდილება მე დამეხმარება მაგ რადიო ჰერეთში. ჩვენ სწორედ ახლა ვიწყებთ საგამოძიებო მასალების მომზადებას. ყველაზე მეტად რასაც ვიყენებ იქ მიღებული გამოცდილებიდან არის სოციალური მედია, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მინდა ვიმუშაო და უკვე დავიწყე ამაზე მუშაობა, მინდა დამოუკიდებელი ჟურნალისტიკა ვაკეთო. სოციალური მედიის გარეშე წარმოუდგენელი. ყველაზე საუკეთესო რჩევა იყო ინტერვიუს წარმართვის დროს, რომელიც მივიღეთ ამერიკაში. ეს იყო ის, რომ კითხვა უნდა დასვა რამდენჯერმე სხვადასხვა მიმართულებით იმისთვის, რომ მიიღო შენთვის სასურველი პასუხი. რაც გამოვიყენე პრაქტიკაში არჩევნების პერიოდში და კონკრეტული დარღვევა, რომელსაც წავაწყდით, ამ ფორმით შევძელით ის, რომ ეღიარებინა პირს, რომელიც ჩადიოდა დანაშაულს ეს კონკრეტული შეცდომა ამ კითხების დასმის შედეგად. ბუნებრივია, იდეალური არ არსებობს არაფერი და პროგრამაში, რომელშიც ჩვენს მონაწილეობდით, ჟურნალისტებს სურვილი აქვთ, მაგალითად ჩემ პირადი სურვილი იქნება, რომ ამ პროგრამაში თუ იქნება მეტი პრაქტიკული კურსი, იმისთვის, რომ უფრო ადეკვატურად მიიღო ის თეორიული კურსის შემდეგ ინფორმაცია, რომელსაც გადიხარ იქ. რაც უფრო მეტად თავად აკეთებ და თავად ხარ ჩართული, უფრო ადვილად ითვისებ ამ ყველაფერს. მაგალითად, ყველაზე უფრო მეტად მაინტერესებდა, როგორ მუშაობს ამერიკული მედია. ხა იმ იქ მოყოლ ლექციებზე მეტად მაინტერესებდა, აი მაგალითად წავეყვანეთ და ერთი დღე გვეყურებ
გაეკრებინა, როგორ მუშაობს თქვა CNN-ის ნიუზრუმი, როგორ აკეთებს სიუჟეტებს, როგორ თავენ, რა საკეთებენ ეს ტექნიკური დეტალები. მაგრამ თავად ეს პროგრამა არის აუცილებელი ნებისმიერი ჟურნალისტისთვის, პირველი, იმიტომ რომ ნახოს როგორია დასავლური მედია. მეორე, იმისთვის რომ აითვისოს ის ტენდენციები, რომელიც გვინდა თუ არ გვინდა მაინც დასავლეთიდან მოდის. მესამე, იმიტომ რომ თავისი ჟურნალისტური ხარისხი გააუმჯობესოს და მისი რეპორტაჟები იყოს უკეთესი. მეოთხე, იმიტომ რომ ნახოს როგორ მუშაობენ მისი კოლეგები რა პირობებში და თავადაც შეეცადოს თუ ის არის მენეჯერი, გააუმჯობესოს ის სამუშაო პირობები, რომელსაც უქმნის თავის ჟურნალისტებს და ნიუზრუმში მომუშავე ადამიანებს. და მეხუთე, იმისთვის რომ აუცილებელია გქონდეს მსგავსი ინფორმაცია, მსგავსი კონტაქტები, იმიტომ რომ თუნდაც მოვლენების განვითარების დროს, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში იმართება არჩევნები ან შენს ქვეყანაში ხდება რაღაც მნიშვნელოვანი მოვლენა, შენ გაქვს კონტაქტები შენს დასავლელ კოლეგებთან, იმისთვის რომ მოხდეს ინფორმაციის გაცვლა, ვიდეო მასალის გაცვლა, რაც უაღრესად მნიშვნელოვანია ჩვენს პროფესიაში. American dream. I'm all shook up. Ooh, ooh, ooh.